Sarajevo, Jamagides Mousmut, Romanic Gushindeu, Gamartul, autor Bolaze Moglova, Romanic Rustav și Gaimert. Umaglesi Haris, ce se economie urisatua, visatua, Romanic Olana, Irmolodin Samartheps. Lucol Georgia, Mutmivat Pikrops, Mamhmare Bolze. Chuan Shevidzinet da ukvet khavazot mokhvarebuls chuens kselshi akhal satvaus gakhlavt umaglesi kharisxi satvavi rogots qoveltvis tumtsa am shemtkhovashi spetsialuri danamartit da es satvavi qvela molodins gaumartles mokhvarebles ara mkholot simzlavris kutkhit aramed ekonomiis kutkhitats 2014 წლის არბოლო სეზონი გაიხსნა ძალიან ბევრი სიახლე გვაქვს არბოლო სეზონზე ნუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ის არის რომ უკვე Lucrul მთელი სერია აქვს არბოლო, ეს არის Touring Light-ის სერია და ძალიან დიდი საპრიზო ფონდი აქვს, თან ეს არის ყველაზე დემოკრატიული კლასი, სადაც ყველაზე ბევრი ახალი მრბოლელი ემატება სწორედ ამ კლასით. Კომპანია Lucrul-ის სერიაში Touring Light-ის ერთი ტიპისა და ერთნაირი სიმძლავრის 15 სპორტული ავტომობილით მონაწილეები 7 ეტაპის განმავლობაში ექტოს თასისა და საპრიზო ფონდისთვის იბრძოლებენ. Seriași mă spaneze profesionali mănătile ebe suis campionat despre iroli etapii arți tu isi atul ea mâșta. Ața buli și gibrișul nec sami s-a prezut atgiris plobeli gamovita. Gamărgiu bulept compania Lucoil mă ahali s-a zovis premiu mă mâncat ectos va ucere pe cadăță. Mina ola s-ar mă deba usul mă amplaș. Da mina usul s-ar mă deba Lucoil s-ar mă mă stat în asta este clasic de ectos a zovit și mă mâncat s-a cătăuș. Da, mă tram s-a trăma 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 s აქედან გამოვიდნენ ბოლას დაძაბული გამოვიდა მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა რომ ლუკოვილი იქნებოდა სადაც შეჯიბრის სეზონის სპონსორი მანქანების რაოდენობა გაიზარდა 1-2 მე ახალ მანქანა ვიყიდე მომამზადე და გავედი ამ დროს